მოგესალმებით, მთელი ბავშვობა აქ მაქ გატარებული, ბებიაჩემი, ბაბუაჩემი აქ ცხოვრობდნენ და მუშაობდნენ. 2004 წლის მერე არის პირველი წელი, სადაც ერთი თეთრი არდევს ბიუჯეტში პენსიის ზრდის. გაზს უნდა მოეტანა განვითარება, ისევე როგორც 2004 წელს, როდესაც ჩვენ ენერგომაფიას გამოუცხადეთ ბრძოლა. Simon Parmaşov, çeni kampı komis kandidatı, Vivi Etelazı, Siz Piroli Nomeri da, Asame Benaviz Temiz Majoritari, John Dok Farayişvili, Heros Temi, Pavle Çilaşvili, Adigeniz Temi, Banana Vanişvili, Çorçalız Temi, Tanrıvali, Ahus, Tanrıvali, Ahus, ჩევი შემთხვევაში გავაგრძელებთ ადიგენში ყველა იმ გაჩერებულ პროექტს, ყველა იმ გაჩერებულ საწყავ სისტემების ვიყვანთ ბოლომდე, სასმელ წყალს ყველა სოფელში დავამთავრებთ, სადაც დაწყებული გვაქვს და მთავრობას ვაეძულებთ, რომ მოხსნას გადასახადი ბენზინზე 25 თეთრი და გაზზე 8 თეთრი. აქაც ადიგენში, ისე როგორც დანარჩენ საქართველოში, ერთი და იგივე განცდა აქვთ ხალხს. ეს არის უიმედობა, უპერსპექტივობა. ეს არის მიტოვებულობა ცენტრალური მთავრობის მხრიდან და უპატრონობა, იმიტომ რომ დღევანდელ სიტუაციას ნამდვილად ვერ დავარქმევთ, ისეც რომ ქვეყანაში პატრონის ხელი ამჩნევია. საზოგადოებამ გამოუცხადა ივანიშვილის დობა, ივანიშვილმა უღალატა მათ, დაიმალა, დაიტოვა მარტო პასუხისგებლობა და არსაჩანს ის დაპირებები, რაც მან ხალხს მისცა და რისთვისაც მას დობა გამოუცხადეს. არსაჩანს ასი ქარხანა და დღეს ეგერ ადიგენში ურცხვად ხელისუფლება ატყუებს, რომ შაქრის გადამამუშავებელ ქარხანას გააკეთებს, რაც მარტო იმიტომ არის ტყუილი, რომ 2012 წლის შემდეგ შეწყდა გაზის შემოყვანა რეგიონში. ეხლა პრაქტიკულად უნდა ყოფილიყო დამთავრებული. ადიგენის რაიონში აგერ უდემდე და არალამდე მოყვანილია გაზის მილები და დამთავრებული არ არის და შაქრის ქარხანა გაზის მილების გარეშე და გაზის გარეშე და იაფი გაზის გარეშე არ არსებობს. აი ესეც კი კარგი საილუსტრაციო მაგალითია, რომ ის ასი ქარხანა არსად არის და ყველა დაპირება რეალურად არის ტყუილი და არაშესრულებადი. ეს არის პრობლემა, რომელიც მუდამ ყველგან აწუხებს ჩვენ საზოგადოებას და ამ არჩევნებით ჩვენ უნდა გადავლახოთ ეს უიმედობა. ჩვენ არა ვართ ისეთი ოპოზიცია, რომელიც აღვივებს უიმედობას პირიქით. ჩვენ დავდივართ და ვესაუბრებით ხალხს, რომ საქართველოს აქ მომავალი და ხვალინდელი დღის წმენა უნდა ქონდეს, მაგრამ ამისთვის აუცილებელია ბრძოლა და არ უნდა შევაგუოთ და არ უნდა მოვიტყუოთ თავი, თუ გვინდა რომ ჩვენ რეალურად ავამუშაოთ ჩვენი ქვეყანა.